ვარ ჩვენთან. მოგესალმებით ყველას და პოზიტიურ დღეს გისურვებთ. აბა ერთხმა თქვათ. Tila, șuidovis, Maria, mi va salva vitili, stalki, smakure, posta, colas, energie, uda, pozitiv, uda, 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 ხელში გაზრდილმა მოცეკვავეებმა, ყოფილმა და მოქმედმა ქორეოგრაფებმა შექმნეს ვიდეოკლიპი, რომელმაც შეიძლება ითქვას, რომ სოციალურ ქსელში ხელახლა აიტაცა ეხლა საზოგადოებამ და მას მეორე სიცოცხლე აჩუქეს. ჩვენთან ერთად ეხლა დილიდან იმყოფება ის ადამიანები, რომლის გარეშეც ფიქრობ ეს ვიდეოკლიპი არის არსებებდა. ჩვენთან ერთად ეხლა იმყოფება ბათუმის მუსიკალური ცენტრის მთავარი ადმინისტრატორი, ამ ვიდეოს იდეის ავტორი და ასევე რეჟისორიც ჯაბა სალუქაძე, დილამ შვიდობი. Sajava, პირველი კითხვა სწორედ თქვენთან მექნება, საიდან წამოვიდა ამ ვიდეოს გადაღების იდეა? Დილამ შვიდობისა, მიუსალმებით თქვენს მაყურებელს, სულეთ ბათუმს. Იდეა მუსიკალურ ცენტრში დაიბადა, ეს იყო 2021 წელს. Ჩვენ ცენტრმა მანამდე ამ კლიპის გადაღებამდე ერთობლივად გავაკეთეთ ენვერ ხაბაძის საიუბილეო დღეების კონცერტები, ორი, ფოტოსურ ძალიან კარგი და იმდენად კარგი გამოვიდა, რომ იდეა იქვე დაიბადა და ჩვენ ძალიან გვინდოდა, რომ ეს უკვე ვიდეო ვერსიაში გადასულიყო, რაც ცოცხლად მაყურებლის წინაშე წარმოადგინეთ და ესე დაიბადა და მაშინ მუსიკალური ცენტრს ძალიან დიდი მხარდაჭერა გაუწია, მაგრამ განათლების კულტურის სპორტის სამინისტრო ამ მხარდაჭერის საფუძველზე ჩვენ შევძელით მერე უკვე ეს იდეა რეალობაში გადაგვესახა და გადავიდა კლიპი. Sfata șoris mi-a avut un maqurebel strom video, gada i-a ochiu ani arhis, a ceri sa zoga dobi ma utrebi sa operator, ma Georgiș Kobulian, ma dama sve, cu nis montaj, i-a ochiu cvici. Ceaba mai interesant, ai ta organizabil proces, i-a ochiu oram de net, ca kicir dat, ola i-a damienis, ta omokra, wins video și i-a ochiu monet leubas. Ეს ადამიანები არიან უცნობილესი ადამიანები, არ ვიცი, ფანტასტიკური კარიერა გამვლილი ადამიანები არიან. Zarmazare მოციყვავეები, როგორც მოქმედი, შემდეგ უკვე დღეს უკვე რეალურ ქორეოგრაფები, პავერ ქორეოგრაფები, დამსახურებული არტისტები. Ასე რომ მათთან ერთად ნამდვილად არაფერი გასაჭირი არ იყო, პირიქით ეს იდეა როცა გაჟღერდა და დავილაპარაკეთ. Კი იყო სურვილი, რომ უფრო დიდი მასშტაბის ყოფილიყო, მაგრამ მაინც ვარჩიეთ, რომ რაღაც პატარა ვერსია გაგვეკეთებია და სულ ორი დღე ჰქონდა გადაღებები, მაგრამ სამკვირიანი რეპეტიციები ჰქონდა ბიჭებს, ისინი სხვა ხარისხში აპირებდნენ ამის გაკეთებას, ბუნებრივია. Ორი დღე გადაღება ჰქონდა და კიდე რამოდენიმე დღეს მერე მონტაჟი გიორგისთან ერთად და ასე რომ ბოლოს ესეც შედეგი მივიღეთ. Ძალიან დიდი მადლობა. ჩვენთან ერთად ესევე იმყოფება მთავარი ქორეოგრაფი ამ კლიპის, შალვა გოგუაძე და ასევე ნუგზარ მიქაძე, ვეტერანი მოცეკვავე და ასევე ქორეოგრაფი. დილამ შვიდობისა ორივეს. Მადლობა პრინციპში სამივეს, რომ ჩვენთან ერთად ხართ დილიდან. აი, როგორი იყო მუშაობის პროცესი? Მოგესალმებით, სარგებლობ შემთხვევით და მთელ საქართველოს მინდა მივლოცო 2024 წელი და ყოფილიყო შვიდობის, სიყვარულის, სიხარულის და სტანუკვარი ოცნებების ახსულების ყველა სულოცა. Რაც შეეხება კლიპს, წეღან ვისაუბრა ბატონმა ჯაბამ, ექსპონტად მოხდა ეს ყველაფერი. Სამუშაო პროცესი ძალიან სახალისო იყო, მაგრამ სიფულეებიც მოყვა ამას. ყოველ შემთხვევაში ჩვენ გვინდოდა ცოტა მასშტაბური ყოფილიყო, მაგრამ ვინც იყო ადგილზე, მოცეკვავეები, ისე შევჯერდით, მოკლედ ექვსი კაცი სამწუხაროდ აუცილებლად უნდა გავაჟღერო ის, რომ ერთი ადამიანი, დათო აფხაზავა, გარდაცვლილი არის. ჩვენ ერთი თაობის მოცეკვავეები ვართ. Dato zimes neulebit iqo, dasneulebuli iqo, zalyan zimet iqo da aman chota patara sirpulebits amoiqo, mara rogor chegvezlo uqobdit khels da gvindoda ro qopiliqo klipshi da qelanairat chvens brzolobdit isis brzolobda, magram mokhta ise ro gmertma gaanatlos misisuli dato sakhe darcha da es gvakhares ekhla chven qelas da ну позитиви шекна ам клипма საზოგადოებაში და აქედან გამომდინარე
ჩვენც მოხარული ვართ ამის და თუ რაღაც პოზიტივი შემოგვაგდა საზოგადოება სიხაულს ვანიჭებთ მიუხედავად სფეროებისა ეს ჩვენთვის ძალიან დიდი სიხარული არის და ჩათვალეთ რომ რაც ჩაისახა ეს გეგმა დაგეგმილი შედეგიც დაიდო მე მგონი რა და მადლობა ყველას ვინც ხარობს ამ კლიპით ამ ბიჭებს უმესი დიდი მადლობა ყველას ყველამ გული დადვა აქ შეიძლება ერთი მონაკვეთში ასე უცებ არ ჩანდეს ეს ყველაფერი მაგრამ ამის უკან ეს ბეკგრაუნდი ძალიან დიდი შრომა და დიდი ჩაიდვა აქ მუსიკალური გაფორმება მოხდა ბატონი ხომერიკი ჩვენი მუსიკოსი რუსლან მახარაძე ერთობლივი ის არის რა ქვია მუსიკა მათი შექმნილი ქორეოგრაფია ჩვენი არის და ეცადე რომ არ ყოფილიყო სადაც მიცეკვია რომელ ანსამბლებშიც ხო ეცადე რომ არ ყოფილიყო ის მასიურ სცენებში არც ერთი ილეთი და მოძრაობები გამოყენებული და ამ ხრივა ცოტა სიახლეც იყო შემოტანილი და რაღაც კარგი ტანდემი შედგა რა ძალიან დიდი მადლობა. თქვენც რომ გაგვიზიაროთ, რამდენად საპასუხისმგებლო იყო ამ კლიპში მონაწილეობის მიღება და თქვენი შთაბეჭდილებები მუშაობის პროცესში. მეც პირველ რიგში ვისარგებლო თქვენი ეთერიდან, მინდა სრულიად საქართველოს მიღმოცა ახალი წელი. ჩვენი ქვეყნის გამთლიანება ვისურვო და ყველას ვისურვო ჯანმრთელობა, სიკეთე, ხავი და ბარაქა და მშვიდობა დასაბრუნებული იყოს სოფლიოში. ეს ძალიან ყოველთვის ვალდურია შედობის ფასი მე მგონი არაფერი არ აქვს. რა შეეხება ამ კლიპს, რომელიც შინაგანად როგორც ყველას გვახარებს, მე მაგალითად უკვე დიდი ხანია პროფესიულ სცენიდან ჩამოვშოდი სცენას როგორც მოცეკვავე, მაგრამ ხელ ქორეოგრაფიაში მოღვაწეობ. ეს ჩემთვის იყო, რა ვიცი, ახალგაზრდობაში დაბრუნება და ძალიან დიდი სიხარული და პასუხისგებლობით როგორც 20 წლის უკან აი ყველა კონცერტის წინ ვემზადებოდი, აი ესეთი სულისკვეთებით ვემზადებოდი, იმიტომ რომ ჩვენ წარმოადგენთ იმ დიდ მოგცა ღმერთმა უფლება რომ წარმოვაჩინოთ ის დიდი სიმდიდრე, რაც ჩვენმა წინაპრებმა შექმნენ და მოიტანენ დღევანდელ დღემდე ეს დიდი საგანძური და ამას ყოველთვის ვეკიდებით ძალიან პასუხისგებლობით და მე მგონი თუ ინეს და ეთყობა ოპერო შედეგი არის რომ ასიამოვნეთ ამ ჩვენი მოღვაწეობით და პატარა ჩვენი შემართებით მზად ვარ ყოველთვის ისევე გულით ვემსახურო ამ საქმეს როგორც ახალგაზრდობაში და ცოტა კუნთი ვერ გვიშვებდა მაგრამ სულით და გულით შინაგანად ყოველთვის იმ ემოციებში ვიყავით და იმ ემოციას გადმოცემდი, რომელიც მოხდება ახალგაზრდობიდან. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. მოკლედ, ესეთი იყო ჩვენი ჩართვა. ჩართვის პარალელურად თქვენ ხედავდით ფრაგმენტებს ვიდეოკლიპიდან. მე კი ჩართვის ბოლოს დაგიტოვებთ ამ ვიდეოკლიპს და ვისაც ეს კლიპი ჯერ არ უნახავს, პირველად ნახვის სიამოვნება წინ აქვს. აბადროებით. ჩვენ არა ვართ ფათუმის გუნდი. ჭირდებოდა ნამდვილად და კარგია რომ მუსიკაც გამოყვა, იმიტომ რომ არაჩვეულებრივი არიან და ჩვენი ბათუმის კოლორიტები და ისტორია არიან ეს ადამიანები და ვამაყობ რომ ყავს ასეთი კარგი შემოქმედება. და ძალიან კარგია რომ ეს კლიპი ხელახლა დაიბადა, მოკლედ გილოცავთ მეგობრებო, ძალიან გვიყვარხართ და ბათუმის სიამაყეები ხართ, ჩვენ კი ვაგრძელებთ გადაცემას ჯიჯის უნდა შევეხმოთ.